საქართველოში ქსელური სუპერმარკეტების რაოდენობა ყოველწლიურად მზარდია. Შედეგად, ბაზარზე წარმატებით დამკვიდრდნენ ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებული ბიზნეს მოდელების მქონე ქსელები. Ზოგიერთი მათგანი მეტ ყურადღებას ამახვილებს სარეალიზაციო პროდუქციის ფართო არჩევანზე, ზოგიც მიმზიდველ ფასსა და ქსელის სწრაფ გაფართოებაზე. Strapat mohmarebadi produse de vajrobi sectoris brunva 9 miliard lari axcevs da misi mtavari tsarmartveli umskhvilesi kseluri supermarketebi arian. Companiebis mier gamoqveqnebuli 2021 წლის angarishgebebidan irkveva rom shemosavlebis mikhedvit nomer pirvel pozitsias Nicora Libres kseli ikavebs romelmats shemosavali 24%-it 650 milionamde gazarda. Amjamat kseli kveqnis mashtabit 386 supermarketit aris zarmodgenili. Meori adgils ikavebs ori nabiji romelmats shemosavali 44.5%-it 593 milion laramde gazarda. Amis mizezi კომპანიის მიერ მაღაზიების რაოდენობის 262-დან 329-მდე გაზრდა იყო. Წარსულში პირველ ადგილზე მყოფი კარფური 570 მილიონის შემოსავლით მესამე ადგილზე ჩამოქვეითდა. Კომპანიის გაყიდვების ზრდამ 20% შეადგინა. Კარფური საქართველოს მასშტაბით 62 ობიექტით ოპერირებს. Საქართველოს ტოპ 5 სუპერმარკეტის ქსელის რეიტინგი შემოსავლების მიხედვით ასეთია. Nicora Libre 650 მილიონი ლარი, ორი ნაბიჯი 582 მილიონი ლარი, კარფური 570 მილიონი ლარი, მაგნიტი 460 მილიონი ლარი, სპარი, იოლი, ფუდმარტი 388 მილიონი ლარი. Კომპანიებმა 2021 წლის ბოლოდან პანდემიური შოკიდან გამოსვლა დაიწყეს და 2022 წელი დადებითი შედეგებითაც დახურეს. მათი თქმით, ბიზნესი წარმატებულად განვითარებას 2023 წლიდანაც აქტიურად განაგრძობს. Რა თქმა უნდა, ინფლაცია ბუნებრივად ვითარდებოდა, მაგრამ ტენდენცია არ იყო ისეთი, როგორიც ეს იყო იგივე COVID-ის და პანდემიის პერიოდში. Ამაზე გარკვეულწილად დადებით ეფექტი იქონია ლარის კურსის სტაბილურობა. Ჩვენ მაინც მაქსიმალურად შევეცადეთ და მოვახერხეთ, რომ გამკლავებოდით ყველა წინაღობას, ყველა პრობლემას და გუდვილს ჰქონდა 2022 წელს საკმაოდ კარგი ზრდა 2021 წელთან შედარებით. კომპანიების ხელმძღვანელები დადებითი დინამიკის აღნიშვნის გარდა სექტორში არსებულ პრობლემებსაც უსვამენ ხაზს. ზოგიერთი მათგანის განმარტებით, სახელმწიფო ბიზნესში რეგულაციებით ნაკლებ უხეშად უნდა ერეოდეს. ყველაზე სასურველი იქნება ის, რომ მთავრობამ არ შეცვალოს რეგულაციები და კანონმდებლობა იმგვარად, რომ ბიზნესთან არ ქონდეს კონსულტაციები. Ეს ერთი და ამავე საკითხის გაგრძელება არის, რომ ნებისმიერი ცვლილება, რომელიც იქნება მიღებული, ბიზნესს უნდა ქონდეს საკმარისი დრო იმისათვის, რომ ამ ცვლილებას მოერგოს. Ეს ორი არის მთავარი წინაპირობა იმისათვის, რომ ბიზნესი იყოს სტაბილურად უზრუნველყოფს თავს და ბიზნესი იყოს ორიენტირებული განვითარებაზე და არა რეგულაციებზე მორგებაზე. რაც შეიძლება სირთულე და გამოწვევას ჩაითვალოს და რაც ჩვენთვის ძალიან დისკომფორტია და ასევე მოხმარებლებისთვის, არის ფასების ხშირი ცვალებადობა მომწოდებლების მხრიდან. Თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ გვიწევს ფასების შეცვლა და ეს არის ძალიან დიდი დისკომფორტი და არაპროგნოზირებადი ბაზარი. ან მოხმარებლებს დღეს ხდება ერთი ფაზი, შემდეგ მეორე დღეს უკვე გაძვირებული პროდუქცია. Აქვე შეგახსენებთ ამბავს, რომ პრემიერმა მთავრობის ხდომაზე სურსათის იმპორტიორები გააკრიტიკა და განაცხადა, რომ ისინი ძალიან მაღალი მოგების მარჟით მუშაობენ, რაც ირაკლი ღარიბაშვილის თქმით არასწორი საქციელია. Ჩვენს კითხვაზე როგორია რეალური მოცემულობა, სუპერმარკეტების ქსელების ხელმძღვანელები ამბობენ, რომ ისინი სრულად მომწოდებლების მიერ დადგენილ ფასზე არიან დამოკიდებულები. Ანუ თუ გაზრდიან მომწოდებლები ფასებს, ეს სუპერმარკეტების დახლზეც ავტომატურად აისახება. ფასები აგრეთვე არ იზრდება იმაზე მეტად, როგორც ეს იზრდება მომწოდებლების მიერ. ანუ ფაქტობრივად რა ინფლაციაც არის ქვეყანაში, ზუსტად ეს ინფლაციური სურათი ჩანს აგრეთვე, არც მეტი, არც ნაკლები. ანუ ამ კუთხით არანაირად გამორჩეულად მაღალი ან დაბალი მზარდი ფასების მქონე კომპანია აგროფაბი არ არის. ძირითადად დამოკიდებული ვართ მომწოდებლების ფასებზე, ამიტომ რომ ჩვენ არ ვახორციელებთ იმპორტს და ძირითადად იმპორტირებული საქონელი ჩვენთან შემოდის მომწოდებლების მხრიდან. Ასე რომ იმპორტირებულ საქონელზე ფასების განსაზღვრა ხდება სადისტრიბუციო კომპანიების მიერ და ჩვენ უკვე სტანდარტულად ვახორციელებთ
Thank you.